კლემენდელი არტისტერიუმის თემა იყო ეს ჰენდკრაფტი, ხელით კეთება. და ჩვენ გადავწყვეტთ, რომ გამოგვეტანა ეს ჩვენი წიგნი, რომელიც არის ხელნაკეთი თავიდან ბოლომდე, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ ვლადიკავკაზში, მიწვეულები ვიყავით ფესტივალზე ალანიკა და წიგნს ქვია „Что означает слово Владикавказ?“ и кто такой Владимир, რას ნიშნავს სიტყვა ვლადიკავკაზი და ვინ არის ვლადიმერი. მიგვიწვია ბრიტანელმა კურატორმა და ეს იყო 10-იანი პერფორმანსის დოკუმენტაცია, ანუ წიგნი წარმოადგენს 10-იანი პერფორმანსის დოკუმენტაციას. Да, არის კითხვარი, ჩვენ გავაკეთეთ კითხვარი და 10 წლის განმავლობაში იყო ამ კითხვარს ვახსებინებდით, მოკეთ იმ ადამიანებს, ვინ შემოდიოდა. Არის ბიბლიოთეკა ვლადიკავკაზში, რომელიც წარმოადგენს კულტურულ ცენტრს. თვითონ საინტერესოა ვლადიკავკაზის როგორც ქალაქის ისტორია, იმიტომ რომ დაარსდა მეფის რუსეთის დროს და დაარსდა როგორც ძირითადი პლაცდარმა იმისთვის, რომ მთელი კავკასიის ფლობა, ანუ დაეპყროთ მთლიანად მთელი კავკასია. გააკეთეს ციხესიმაგრე მაშინ, აშენდა ციხესიმაგრე და აქედან უნდა მოხდარიყო მთლიანად კავკასიის დაპყრობა. შემდეგში ამ ქალაქს რამდენჯერმე შეეცვალა სახელწოდება და 90-იან წლებში ისევ უბრუნდება სახელწოდება ვლადიკავკაზ. საინტერესო არის, თქვათ, ფიქრობ ეს წიგნი ისტორიკოსებისთვის, სოციოლოგებისთვისაც, იმიტომ რომ და გარდა ამისა არის ძალიან ემოციური. ერთი მხრივ იგებ ქვეყანას, რომელიც არის ოსეთი, და ვერ ხვდები ამ წიგნის მიხედვით, ისინი თავს გრძნობენ დამოუკიდებლად რუსეთის იმპერიის ნაწილი არიან, რუსეთი არიან, ანუ თვითონაც ესეთ გაუგებრობაში და გაურკვევლობაში არიან.